დაგავებულებს სახში მყოფმა ერთ-ერთმა ქალბატონმა წინააღმდეგობა გაუწია, რის შემდეგაც ერთ-ერთმა ბრალდებულმა მას დანი ტყელის არეში მრავლობითი ჭრილობა მიაყენა. ქალბატონი მიყენებული ჭრილობების შედეგად ადგილზე გარდაიცვალა, ხოლო ბრალდებულები შემთხვევის ადგილიდან მიიმალნენ. მათ ტანსაცმელი და დანაშაულის ჩადენის იარაღი დანა მიმალვისას საავტომობილო გზაზე მოძრაობისას გადაყარეს. გამოძიება ჯგუფურად ჩადენილი ყაჩაღობის, განზრახველობისა და დანაშაულის შეუტყობინებლობის ფაქტზე მიმდინარეობს.